Zapholi miitzura. Da ardadegebis shemdeg skolashi megobrebis dabrunebas Irina Robachenko marto elodeba. Is ertaderti iqo Chiaturis nomer metormete sajaro skolashi, vinc sazapholo ardadegebze mshobleptan sakhlshi ver tsavida. Imistvis rom skolashi marto ar moeqina, rato mastavlebelma is mtsire droit tavistan sakhlshi tsaiqvana. Akhali sastavlo tslis dadgomastan ertad skolis kedlebs daubrunda. Akhla moeqenilia, ambobs rom tanaklaselebis dabrunebas moutmenlad elodeba. Kooperativ oyuz asıl orik verit desasyon evlat. Çam öyledi temelde de var sıkabiliriz kısam kıyamakçıdan sakşı. İlk avat arız. Azap kolu da mele mevedi skorashi. Mutkan iliva da öyle devir mu kooperativiz. Skola pansiyonshi sami saaghzardelo jgupi da 9 klassia, romelis shezoduli shesatsrebobis mkone bavshebitaa dakomplekteebuli. Mat mudmivas jirdebat metvalqure, 19 pedagogi, 2 spetsialuri ganatlebis mkone pedagogi, 8 aghmzardeli, 4 ghamiszidza, mzareulebi, ekimebi da ektnebi, psikologi, psikhiatri da logopedi. Ez is shemadgenlobaa, romelis mostavleebze qoveldghiurat zrunavs. Წელსაც როგორც ნაწლებში ექსკურსიის შემდეგ ექსკურსიაზე ვიყავით სასწავლებლის ბოლოს შემდეგ ორი კვირა გაატარეს ქობულეთში ზღვის სანაპიროზე ძალიან აქტიურად ძალიან კარგად დასამახსოვრებლად თუ რამის ნახვა შეიძლება აჭარაში მათთვის ყოველთვის ეს ღმისაცდომია რაც შეეხება მზადებას აი გუშინდლიდან უკვე ჩვენი სასწავლო წელი ფაქტურად დაიწყო მასწავლებლებისთვის ყველანი ადგილზე ვართ ჩვენი სკოლა პანსიონური მომსახურებისა და გაცილებით მეტია სამუშაო და მეტი მომზადება გვესაჭიროება ვიდრე ნებისმიერ საჯარო სკოლას, იმიტომ რომ უნდა მომზადდეს არა მხოლოდ სასწავლო კორპუსი და თქვა სასწავლო კლასები, არამედ მათი საცხოვრებელი ოთახები, საძინებელი კორპუსი, საცხოვრებელი ოთახები, ეზო მთლიანად და ეს საკმაოდ ისეთი საქმეა შრომატევადი და ყველანი აქტიურად ვართ ჩართული. მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. 14-ისთვის ჩვენ შევეცდებით ყველანაირად დავხვდეთ ბავშვებს მომზადებული. Irinas მსგავსად გასულ სემესტრში 35 ბავშვი სწავლობდა და ცხოვრობდა, მათგან 6-მა 9 კლასი დაასრულა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები აქ უმეტესად დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა ქალაქიდან არიან. ამიტომ მათ წაყვანას მშობლები წლის განმავლობაში მხოლოდ დღესასწაულებზე ან დიდ არდადეგებზე ახერხებენ. მათ სახლის მაგივრობას ეს სკოლა უწევს. მეცხრე კლასმა დაამთავრა უკვე 5-მა ბავშვა. წავიდნენ სახლებში, ყველას აქვს ოჯახები და რა თქმა უნდა, მშობლებმა წაიყვანეს. პასუხისმგებლობა ჩვენ აღარ გვაკისრია. მეცხრე კლასელებმა რაც დაამთავრეს, წავიდნენ, პასუხისმგებლობა ეკისრება ოჯახებს. ძირითადად აქ ხდება ფუნქციური უნარების ჩვევების ჩამოყალიბება. ისე კოგნიტურ უნარებთანაც გვაქვს შეხება ჩვენ, მაგრამ ძირითადად ფუნქციური უნარები არის თილის გამამხნევებელი ვარჯიში, ხელით შრომა, ჰიგიენური პირობების დაცვა, თამაში გართობა. Skola sami შენობისგან შედგება, მათგან სასწავლო და სასადილო დანიშნულების შენობები რამოდენიმე წლის წინ გარემონტდა. თანამედროვე სტანდარტებს მხოლოდ მოსწავლეების საღმზრდელო შენობა ვერ აკმაყოფილებს, სადაც ბავშვებს დიდი დროის გატარება და ძილი უწევთ. მე-12 სკოლის ბიუჯეტი უკვე 2 წელია, 270.000 ლარს შეადგენს. როგორც სკოლის დირექტორი მურმან ბარათაშვილი ამბობს, სკოლისთვის პროგრამული დაფინანსება საკმარისი არ არის. არის 270.000 ლარი. დაახლოებით ეს პროგრამული დაფინანსებაზე რა საუბარი. 80.000 ლარი არის პედაგოგების სკოლის დაფინანსება და ამ სკოლაში ეს დაფინანსება მოიცავს აბსოლუტურად ყველა საჭირო ხარჯს. ეს რა სიტუაციას? დაწყილი პურნალობიდან, კვება, რბილი თუ მაგარი ინვენტარის შეძენა, მცირე სარემონტო სამუშაოების შესრულება სკოლაში, კომუნალური გადასახადები, პედაგოგთა და თანამშრომელთა ხელფასები, სხვა ნებისმიერი სკოლისგან განსხვავებით, აქ მედიკამენტების ხარჯიც არის, კვების ხარჯიც არის, რბილი და მაგარი ინვენტარის ხარჯიც არის, რბილი ინვენტარის დასაცავზე მაქვს საუბარი. საკმარისი, რა თქმა უნდა, არ არის. რაღაც მუხლების დაფინანსებაც ფაქტიურად ძალიან მცირად მიმდინარეობს, ნელა მიმდინარეობს და ცუდად. ამიტომ მე ვითხოვ დაფინანსების დაახლოებით 1/3-ით გაცდას. ამას ყოველწელიწად უწევს სამინისტროს, მაგრამ იმის გამო რომ არ არის დღეს დალხინებული ცხოვრება საქართველოში, ამის გამო ამ ფინანსებს ვაკავებ ჯერჯერობით. რაც შეეხება სკოლის სასწავლო პროგრამას, მისი სპეციფიკიდან გამომდინარე, თითოეული მოსწავლისათვის ინდივიდუალური სასწავლო გეგმა ჯერ კიდევ წლის დასაწყისში მუშავდება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მდგომარეობას მულტიდისციპლინარული გუნდი აფასებს, რომელიც ფსიქოლოგისგან, სპეცპედაგოგებისგან, ლოგოპედისგან და კლასის დამრიგებლისგან შედგება. მათი დასკვნის საფუძველზე სკოლის პედაგოგები მოსწავლის ინდივიდუალურ სასწავლო გეგმას ადგენენ.
ჩვენ სკოლაში არსებობს მურდი დისციპლინარული გუნდი, რომელთა შეთანხმებით მასწავლებლებთან და ამ მურდი დისციპლინარული გუნდთან შეთანხმებით ხდება თითოეული მოსწავლის შესახებ ინდივიდუალური გეგმის შედგენა. ეს არის გრძელვადიანი და მოკლევადიანი მიზნები, რომელიც უნდა მიიღწეს მთელი სასწავლო წლის განმავლობაში. ახლა უკვე შეთანხმების ეტაპზე ვართ. რა თქმა უნდა, იმ მოსწავლეებზე დაიწერება, ვისაც ვიცნობთ, ეს მოსწავლეები შეფასებულები არიან, მათი გონებრივი შესაძლებლობები, აკადემიური უნარები შეფასებულია და იმის მიხედვით იწერება ინტერესები და შესაძლებლობები გათვალისწინებული თითოეული მოსწავლის სამ ინდივიდუალურ სასწავლო გეგმებში. როგორც სკოლის დირექციაში ამბობენ, სკოლა ახალი სასწავლო წლის დასაწყებად და ახალი ბავშვების მისაღებად მზადაა. რაც შეეხება სააღმზრდელო შენობას და სკოლის ეზოს ინფრასტრუქტურულ კეთილმოწყობას, სკოლას ამისთვის საკუთარი სახსრები არ გააჩნია.